შვიდი პლანეტის წარმომადგენლების გზავნილი 20 აპრილი 2016 წელი. თან წაიღეთ ყველაფერი საუკეთესო. მოგესალმებით ჩემო ძვირფასო გალაქტიკურო ძმებო. ის თუ რის შესახებაც მოგიყვებით დღეს, მხოლოდ შეგახსენებთ იმას, თუ რა გელოდებათ და როგორ შეგიძლიათ მოახდინოთ მოახლოებული ცვლილებების რეგულირება. თქვენ უკვე იცით, რომ ხართ დიდებული ცვლილებების პირად, რომელიც თავიდან არიდებათ შეუძლებელია და რომ ყველა თქვენგანვე უნდა გააკეთოს არჩევანი. წავიდეს წინ პლანეტასთან ერთად ამაღლებისაკენ, ან დარჩეს თავის უწინდებელყოფაში და არ შეცვალოს მასში რაიმე. საქმე ისაა, რომ ბევრი თქვენგანი თითქოს გაიჭედა შუაში. რასაც თქვენ უწოდებთ თან სურს და თან ყოყმანობს. თქვენ წინ გიბიძგებთ მეხუთე განზომილებაში ნათელი ცხოვრება და ამავდროულად არ გსურთ უწინდებული ცხოვრების დატოვება, სადაც ყველაფერი ცნობილი, ჩვეული, გააზრებული და დახარისხებულია. როგორ მოიქცნენ ისინი, ვისაც ეშინიათ მომავლის, მიუხედავად სასიხარულო პერსპექტივებისა. ჩვენ შეგვიძლია გირჩიოთ შემდგომი. წაიღეთ თან ახალ ცხოვრებაში ის, რაც თქვენთვის განსაკუთრებით ძვირფასია ამ მესამე განზომილებაში, თუმცა წარმოიდგინოთ ეს სხვა განზომილებაში. მოაცილეთ მას დუალობა. რას ვგულისხმობთ? უპირველეს ყოვლისა, შეეცადეთ აზრობრივად გადაიტანოთ თქვენი ამჟამინდელი ცხოვრება მეხუთე განზომილებაში. დაფიქრდეთ იმაზე, თუ რისი თან წაღება მოგინდებოდათ და რას დატოვებთ მესამე განზომილებაში. ამგვარად თქვენ გაწმენთ დუალობისგან იმას, რაც თქვენთვის ძვირფასია, რაც ათბობს თქვენ სულს, რაც განიჭებთ სიამოვნებას და რაც არ ეწინააღმდეგება ღვთაებრივ სამყაროს კანონებს. უკვე ეს დაგიცავთ იმის შიშისგან, რომ თქვენი ახალი ცხოვრება იქნება სრულიად სხვა და არ ემგვანება იმას, რომელსაც შეეჩვიეთ და ეს ასეცაა. სწორედ იქ შეგიძლიათ ააშენოთ საკუთარი ცხოვრება, რადგანაც შექმნით საკუთარ აზრის ძალითა და უკვე ვეღარავინ ჩაერევა ამ პროცესში. საკუთარი აზრის თავზე მოხვევით, იმის კეთების იძულებით, რაც არ გსურთ თუ დაუკითხავი რჩევების მოცემით. დაიწყეთ უკვე ახლა საკუთარი საოცნებო ცხოვრების, გარემომცველი ადამიანისა და თქვენი სულიერი საქმიანობის დეტალურად წარმოდგენა. დაიწყეთ უკვე ახლა მეხუთე განზომილებაში ცხოვრება. მაშინ თქვით თქვენი ამაღლება მოხდება ბუნებრივი სახით, ჩვეული სტერეოტიპების რღვევებისა და შეუცნობლის მიმართ შიშის გარეშე. თითქოს თქვენი სახლის ერთი ოთახიდან მეორეში გადახვალთ. ჩვენ ვიცით, რომ თქვენ ყველაფერი გამოგივათ, ჩვენო ძვირფასებო. შვიდი პლანეტის წარმომადგენლები საუბრობდნენ თქვენთან. გზავნილი მიიღო მართამ, თარგმნა წაიკითხა გოჩამ. ვიდეოს ბოლოს მსურს შემოგთავაზოთ კურსი, რომელიც დაგეხმარებათ გაიაროთ ეზოთერიკის საფუძვლები და უკვე დღესვე დაიწყოთ თქვენი ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლა. ასევე გთავაზობთ პირად კონსულტაციას, სადაც განვიხილავთ თქვენს პრობლემას, გეტყვით თქვენ სულიერ მისიას, თქვენ დადებით და უარყოფით მხარეებს და დაგეხმარებით თქვენი გასაჭირის მოგვარებაში. დამატებითი ინფორმაციისათვის დამინერგეთ ტელეფონის ნომერზე ან მომწერეთ სოციალურ გვერდებზე. ლინკები მოცემულია აღწერაში. გისურვებთ წარმატებას.